მე მგონია, რომ პოლიტიკა გინდა არ გინდა პროფესია არის რა და ამ პროფესიას ჭირდება, რომ კონდეს კომპეტენცია. უბრალოდ კომპეტენციის ნაკლებობა გვაქვს ჩვენ ახლა ყველგან და ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი იმ პრობლემების და არც თუ ისე პატარა კომპეტენციების ნაკლებობა, მათ შორის პოლიტიკაში და კი, რაც რესანმა ახსენა, მე ამას დავარქმევდი უბრალოდ, რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი პირადი მიზნები, აქვს, არ ვიცი თუ რომელიმე პარტიის წევრია, პარტიის მიზნები, მაგრამ თუ მანდ ხარ, ეგ საზოგადო მოღვაწეობაა, ეგ არის, რომ მიზანი არის შენზე მაღალი და პარტიის მიზანზე მაღალი, თორე იმას ვერ გამორიცხავ, რომ ინდივიდუალური მიზანი ყველა ადამიანს გვაქვს. ხო და დაგვაქვს ხო და თუ სადღაც არ სამსახურში მუშაობ, თუ ის პარტია ჩემი სამსახურია, ეს პარტიული მიზანიც გაქვს და ვერ გააქრობ მაგას, მაგრამ თუ ამ ორზე ზევით არ დგას შენი მიზანი, მე მგონია რომ იქ არ უნდა იყო რა ზოგადად.